გსმენიათ უცხო პლანეტელების მიწაზე, რომელიც არაბეთის ზღვაში მდებარეობს. ეს კუნძული სოკოტრაა, მართალია აქ ჯერ უცხო პლანეტელები არ შეუმჩნევიათ, თუმცა ხშირად დედამიწის ყველაზე უცხო ადგილს უწოდებენ. ამის მიზეზი უნიკალური ბიომრავალფეროვნებაა. კუნძულზე არსებული სახეობების დიდი ნაწილი ენდემურია, ანუ დედამიწაზე სხვაგან ვერსად ვერ ვნახავთ. ყველაზე ცნობილია გიგანტური სოკოს ფორმის ხე, რომელსაც უწოდებენ დრაკონის სისხლის ხეს. სახელწოდება მომდინარეობს ხის წითელი წვენისგან, რომელიც მართლას გავს სისხლს. აქ ხარობს ასევე უდაბნოს ვარდი, რომელსაც ბოთლის ფორმის ღერო აქვს და ისხამს ვარდის ფორმის ყვავილებს. არ დაგვაუწყდეს კიტრის ხე, რომელიც ნამდვილად განსხვავებულია. აქ მოხვედრისას, განსაკუთრებით კი გიგანტური ქვიშის დიუნების ნახვისას, თავი შეიძლება სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრის ფილმში იგრძნოთ. რატომ არის სოკოტრა ასეთი განსხვავებული? გაგიჩნდებათ კითხვა. კუნძული თითქმის 6 მილიონი წლის განმავლობაში იზოლირებული იყო დანარჩენი სამყაროსგან, რის გამოც აქ მცენარეები განვითარდა თავისებური უნიკალური გზით. ამ ყველაფრის მიუხედავად კი სოკოტრაზე ცხოვრება რთულია. აქ თითქმის არ არსებობს თანამედროვე ინფრასტრუქტურა, რაც მოსახლეობისთვის სერიოზულ გამოწვევას წარმოადგენს. კუნძული იემენის იურისდიქციის ქვეშ იმყოფება და დაახლოებით 60,000 ადამიანი ცხოვრობს. ძირითადი რესურსებია თევზი და თხა, თუმცა ეს საკმარისი არაა მათთვის, რომ ღარიბულად ცხოვრება არ მოუწიოთ. რაც შეეხება ტურისტებს, ისინი კუნძულს იშვიათად სტუმრობენ, თუმცა ესეც ნაწილობრივ ხსნის მის უნიკალურობას. და თქვენ თუ ისურვებდით სტუმრობას ამ უცხო მიწაზე, სადაც თავი ნამდვილად სხვა პლანეტაზე გეგონებათ. ბოლოს კი გთხოვთ, არ დაგაუწყდეთ ვიდეოს შეფასება და ჩემი გამოწერა.